დღეს მეგობრებო, ამ ვიდეოში მინდა გავაკეთოთ ისეთი რამ, რაც არც ერთ ვიდეოში არ გამიკეთებია ჯერ. ამ ვიდეოში ჩვენ უნდა დავსკამოთ ჩვენი საკუთარი გამოწერები. ნუ სანამ მაგინებთ მეგობრებო, მაცადეთ ბოლომდე ლაპარაკი. მოკლედ, რაც ხდება არის ის, რომ პრანკავთ ჩვენ გამომწერებს, რომ ვითომ დავსკამეთ, ანუ ვპარავთ რაღაცებს, მერე ბლოკს ვადებთ. მაგრამ მეგობრებო, რამდენიმე წუთის შემდეგ იმ ბლოკს ვაშორებთ და ვამატებთ უკან, იბრუნებენ თავიანთ ბრეინროტებს და ასევე ჩუქნით რაღაც ბრეინროტებსაც. ანუ ფაქტობრივად, რასაც ამ ვიდეოში გავაკეთებთ, იქნება ყველაფერი პრენკი და ბოლოს ყველაფერს დაიბრუნებენ და დაჟე საჩუქრსაც აიღებენ. მაგრამ მეგობრებო, სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ადგეთ ახლა და დაალაიქოთ ყველამ ეს ვიდეო და ასევე გამოიწვევოთ ჩემი არხი. ასევე მაქვს თხოვნა, რომ შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. ვიქნები მეგობრებო საკმაოდ მადლობელი თუ ახლა ადგებით და ჩემ Discord სერვერზე შემოხვალთ და ბედნიერიც. ამიტომაც წინასწარ ყველას მადლობას გადაგიხდით, ვინც ახლა ადგება და ჩემ Discord სერვერზე შემოვა. ასევე მეგობრებო, ეს საახალწლო სკინი არ შეიმჩნიოთ. ძველი ახალი წლის მერე ვიყენებ ისევ ძველ სკინს და იმიტომ იყენია ეს ავატარი, რომ როგორც იცით, იუთუბერი უბრალოდ ნუბი მაგავს ყველა Roblox-ში დამატებული და თურმე ასეთი რამე უთქვამს, რომ გადაამოწმებდა ფრენდ ლისტებს და ვისაც არ ექნებოდა მისი ზედა ავატარზე ყველას წაშლიდა რა, ამიტომაც დავიყენე და ძველი ახალი წლის მერე დავაყენებ ისევ ძველს. მოდი ახლა გადავიდეთ ვიდეოზე და მეგობრებო, ჩვენი პირველი მსხვერპლი არის აი ეს ადამიანი და რომ არ მოგატყუოთ მეგობრებო, ამასთან ადრე იყო რა ეს ადამიანი ვიდეოებში გამოჩენილი და ერთხელ ამის სპაგეტი ტუალეტიც დავაინდექსეთ. ამიტომ ამას უფრო მაგრა შეეშინდება, რადგანაც არ მოელოდება, რომ ახლა ვდგები და დავსკამავ ამას. მოკლედ, როდესაც შემოვა ლომა, დაგიბრუნდებით რა. შემოვიდა მეგობრებო. <laughs> უჩინარი გავხდით და რა ვნახოთ რეები აქვს ბაზაში. აუ, ახლა ამას უნდა ველოდო, როდის გაიღება ბაზა. კაი. ჩუმად მოდი. ჩუმად შევიდეთ და ჩატში წერს ომაიგადო რაღაცაო. კაი. ჩატი დავაიგნოროთ ცოტა ხანი და შევიპაროთ. აბა რა აქვს აქ? ოპა. კაი მოხდილი ბაზა აქვს ისე და 200 მილიონიანი ბრეინროტი ყავს და მიციკლეტე რა ძმა დაიცა. ადგილი არა მაქვს. ფა! დაბრუნდით მეგობრებო, აუ ტიპს 200 მილიონიანი მიციკლეტე რა ყავს. ეს ყავდეს ნეტა ძალიან მაგარი იქნებოდა. ეხლა ამას დავსკამავთ, მაგრამ მომიწევს მე რომ მივცე რა უკან ისევ. არა და ძალიან მაგარი ბრეინროტია. მოდი შევაგდოთ ახლა ბაზაში და წესით ეხლა ძალიან შეშინებული უნდა იყოს. ასევე მეგობრებო, სანამ ვიდეოთი გავაგრძელებ, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო იმ ადამიანებს, რომლებმაც მაჩუქა თავიანთი ბრეინროტები მე. და ახლა ყველას გამოვაჩენ აი აგერ. ერთ-ერთმა კიდევ მაჩუქა ჩიკლეტერა, რომელსაც გამოვიყენებ იმისათვის, რომ გავაკეთო მეორე რიტუალი ადმინ აბიუსზე. ასევე მეგობრებო, ადმინ აბიუსის ვიდეოც დაიდება ძალიან მალე. წესით ორშაბათს ან სამშაბათს უკვე უნდა იდოს რა ჩემს არხზე. და ასევე მეგობრებო, რაც გამახსენდა საჩუქრებთან დაკავშირებით. ვიღაცამ მაჩუქა 90 მილიონიანი ისოკი. მეგობრებო, 90 მილიონი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საჩუქარი, რაც ვიღაცას ოდესღაც მოუცია. და მინდა პირადად მადლობა გადავუხადო იმ ადამიანს, თუ ამ ვიდეოს უყურებს, დიდი მადლობა, რომ 90 მილიონიანი ისოკი მაჩუქა რა. ამას მე მეგობრებო ვერასოდეს ვერ დავივიწყებ. მოდი ახლა გადავიდეთ ვიდეოზე და გავაგრძელოთ რა ვიდეო. გავიდა მეგობრებო უკვე რამდენიმე წუთი და დადგა დრო რომ ბლოკი ავხსნათ რა და გავგზავნოთ მეგობრობა ლომას. შემოვიდა მეგობრებო, მაგრამ ისევ ისე მიჩვენებს როგორც დაბლოკის და მოდი აბა დალაპარაკება ვცადოთ და ვკითხოთ რაღაცეები რა. დაგიბრუნდით მეგობრებო, სამწუხაროდ ლომა ვერ წერს ჩატში, რადგანაც მივხვდი რა ბაგიც არის და ვიდეო გახდება საათიანი ეს რომ ავხსნა, მაგრამ წაიღო თავისი მიტეტერა და ახლა აიღებს თავის ჯილდოსაც. ასევე მეგობრებო, სამწუხაროდ ლომა ვერ წერს ჩატში, მაგრამ სხვები დაწერს რა ჩატში. ახლა კი დადგა დრო რომ ლომამ წაიღოს თავისი საჩუქარი. და მოდი ლომას მივცემ. აბა. ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე, გადავწყვიტე რომ მისთვის მიმეცა სანტეო, რომელიც აკეთებს 8 მილიონ დოლარს წამში. მიდი წაიღე წაიღებს ხე ბაზაში. თქვენ კი მანამდე მეგობრებო დალაიქება და ახის გამოწერა არ დაიშოვოთ, რადგანაც ბაზაში მყავს Six Seven-ი და მაგის გათამაშებას ვაპირებ. კარგი დღე არ უწერია მაგ Six Seven-ს. ამიტომაც მეგობრებო ალაიქეთ ბევრი რაც შეიძლება რომ უფრო მალე გავათამაშოთ ეს ჩვენი Six Seven-ი, რომელიც მყავს ბაზაში. და ახლა გადავიდეთ სხვა მსხვერპლზე, რომელსაც აი ამ ვიდეოში დავსკამავთ და მერე დავუბრუნებთ. მოვედით მეგობრებო და ჩვენი შემდეგი მსხვერპლი არის აი ეს ადამიანი ლაზარე 20145 რა, რომელიც აი ამ წამს შემოვიდა. მოდი უჩინარი გავხდეთ ახლა უცებ. ისევ oh my god-ს წერენ ჩატში, მაგრამ დაველოდოთ ეს ოდის გაიხსნება და რა აქვს ამას ბაზაში? ეს პუფვალი არის თუ მეჩვენება მეგობრებო? აუ თან რენდეტრალა აქვს, რომელიც მილიონზე მეტს აკეთებს და მოსაპარი არის, მაგრამ აუ არ ვიცი რა მოვიპარო. პუფბალი მეგობრებო ცოტას აკეთებს, მაგრამ ძალიან იშვიათი რაღაცაა. და ამ პუფბალში მეგობრებო დრაგონებს ათრეიდებენ, მაგრამ რომელი მოვპარო? კაი, მე მგონი კაი პუფბალზე წავალ რა. ძალიან იშვიათია თან ამაზე დრაგონებს ათრეიდებენ, ოღონდ სრული სერიოზულობით ვიძახი. დავბლოკეთ და შევაგდებთ ახლა ჩვენ პუფბალს. დაბრუნდა მეგობრებო, ბლოკი ავხსენით და დადგა დრო რომ დაიბრუნოს თავისი პუფბალი და შეაგდოს თავის ბაზაში. მე მგონი არც კი იცის თუ როგორი იშვიათი რაღაცა არის ეს პუფბალი და დრაგონებში ვათრეიდებენ. თან დაჟე რადიოაქტიურობა ადევს ამ პუფბალს. კაი, ეხლა კი დადგა დრო რომ ვაჩქაროთ საჩქარი სანტინო ჰოსპოტი რა, რომელიც აკეთებს 8.4 მილიონს წამში და წაიღე ძმა, რას აკეთებ? მიდი წაიღე. სია მეგობრებო, წაიღო ამან თავისი სანტინო ჰოსპოტიც, როგორც საჩუქარი. და ვფიქრობ, რომ ეს სანტინო ჰოსპოტი იქნება მისთვის ყველაზე საუკეთესო ბრეინროტი, რადგანაც რენდერ ტრალალა მისი მარტო აკეთებს 2 მილიონს წამში. ახლა კი დროა რომ დავუსვათ შეკითხვები და ვათაიფენდო წერს. აბა როგორი პრენკი იყო? კარგი იყო. სორი ისე რომ დაგსკამე პრენკი იყო. და რადგანაც მოგვარდით მეგობრებო, მოდი ახლა გადავიდეთ ჩვენ ბოლო მსხვერპლთან, რომელსაც დავსკამავთ და ბოლოს დავაჯიდოებთ კიდეც. კარგით მეგობრებო, ჩვენი ბოლო მსხვერპლი იქნება Christmas 2026. ახლა მეგობრებო, ამ მომენტში ველოდები მას და როცა შემოვა მეგობრებო, ეგრევე მაგის ბაზასთან წავალ და წავართმევ რა რაც აქვს. და მერე დავუბრუნებ, რა თქმა უნდა. და ეს შემოვიდა მე მგონი ორი წამით უჩინარი გავხდეთ და დაველოდოთ როდის გაიხსნება მისი ბაზა და ვნახოთ აბა რეები აქვს ბაზაში ანის. რაღაც ბევრი ბრეინროტები არ ეტყობა რო აქვს ხო მას? დაიცა ჩუ წავიდეთ და ეს ბრეინროტი დაინდექსებულიც არ მყავს და წესით რომ უპაროთ და შევაგდოთ ბაზაში, ინდექსად ჩამეთვლება. 3 2 1 და დავაი ვეცეთ! ბლოკი ჩქარა სანამ მოვიდა. Yes! დავბლოკეთ და ბრეინროტი ავახიეთ, რომელსაც მერე დავუბრუნებთ ისედაც, კაი ბრეინროტი არ არის მაინც. პროსტო ინდექსად მინდოდა რა. ეხლა ბლოკს ავხსნი, ისევ შევაბრუნებ ჩემ სერვერზე და დაგიბრუნდებით. ცოცხალია ანი მეგობრებო, დაბრუნდა. დაბრუნდა. რომელიც ეხლა ადგება თავის ბრეინროტს დაიბრუნებს და მაგაზე 1000ჯერ უკეთესად ვაჩუქებ. მანამდე მივწეროთ ბოდიში მომხვადოთ იმის გამო რომ დავსკამეთ და ვუთხრათ რომ პრანკი იყო და დაველოდოთ მის პასუხს, რადგანაც ვკითხეთ ასეთი რამ, რომ როგორი იყო პრენკი რა. კაი იყო თუ ცუდი, ჰა? რა ვიკიო ჩატში? კაი, ახლა ვფიქრობ, რომ უნდა ადგეს და თავისი საჩუქარი დაიბრუნოს. წამოდი. თავისი შევიდა არც მithქვამს და ისე აიღო. მაგრამ მაინც არა უშავს, თავისია და ეკუთვნის. მიდი, წაიღე, მიდი, შეგიძლია წაიღო. ნუ ღერიდება, შენია ძმა, შენი. და მაგის მერე მეგობრებო, მეორე საჩუქარიც ელოდება ანის. ნუ 8 მილიონიანი ბრეინროტი მყავს, 8.5. 8.5 მილიონს აკეთებს წამში და მიაქვს თავისი ბრეინროტი, ცოტა უჭედავს, მაგრამ მაინც. მიდი შეიტანე, შეიგდე ბაზაში და ახლა წამოდი და აიღე შენი ჯილდო. 8.5 მილიონი წამში. ასევე მეგობრებო, პუფბალი, როგორც იცით, წინა ამ მოთამაშეს პუფბალი ქონდა და გადაწყვიტა რომ მეჩუქებინა იქ პუფბალი, ისთვისაც მადლობას ვუხდი მაგ ლაზარეს. და ახლა ადგება ჩვენი ანი და წაიღებს თავის გიფტს რა. და oh my god, დაწერა ჩატში და მადლობაო. მიდი, წაიღე, არაა პრობლემა. და ამისი საუკეთესო ბრეინროტი იქნება წესით ბაზარში. უი, ასევე მეგობრებო, დღეისათვის უკვე სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად ადექით და დაალაიქეთ. ნუ გენანებათ, ნუ გეზარებათ, მიდით და დაალაიქეთ. ბოლო სამი ბრეინროტი გავაჩუქე ამ ვიდეოში. ნუ კაი ბრეინროტები გავაჩუქე, ბანძები არ გამიჩუქებია აშკარად. დაიცა ორი წამი. ანბოქსინგიც მაქვს ეხლა გასაკეთებელი და შეუძლია ამანის გვიყუროს თუ რას დავაგდებთ. ერთი Los Lucky Block-ის ანბოქსინგი სანამ წავალ მეგობრებო. უი, ასევე მეგობრებო, სანამ ამ Los Lucky Blocks გავხსნით, მინდა ვთქვა ასეთი რაღაც, რომ ვისაც გინდათ Flame vs Brainrot-ის გადაღება, ანუ რო გაგრძელდეს ჩემს აღზე, აუცილებლად უნდა ავიდეს ეს ვიდეო 50 ლაიქზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში და ჯერ არც ასულა 50 ლაიქზე. მე კი იმის ლაპარაკით, რომ ამ ვიდეოს აღარ გადავიღებ, ნუ Plants vs Brainrot-ის ადმინა ბიუს აღარ გადავიღებ, არ ხომ მეგობრებო, მართლა აღარ გადავიღებ თუ არა ვა 50 ლაიქზე და გავხსენით მეგობრებო. ანი დაგვთარსა. ანი შენ უბავ!